26 მაისამდე ქალაქის მასშტაბით 50 ლიტერატურული ღონისძიება დაგეგმილი დღეს თბილისში წიგნის მე-15 საერთაშორისო ფესტივალი ექსპო ჯორჯიას მე-11 პავილიონში გაიხსნა. დეტალები ანით ურგლიშვილის სიუჟეტში ნახეთ. Signis Metrotmet Saltashurso Festivali Sakartos Futurisa de Zekta Swiss Minister Maguram Odisharium Garsna. Signis Otria Sayu Vilobas Robas Celsat Expo Georgias Metertmet Pavilionimas Pintlops. Otsam de Kvernis, Utskoel, Armuad Geneli, Gamon Semeli, Romlev Samdre, Pavda, Pav Zekla Futuris, Samini Prusci, Estreba, Ambit Dres. Festivalul მონაწილე 66-მა გამომცემლობამ წიგნის გამავრცელებელმა კომპანიამ და მაღაზიამ წიგნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით მომხმარებელს უამრავი აქცია და ფასდაკლება შეთავაზეს. Biblusis dabadebis dghe 5 წლის იუბილეს სწორედ ამ დღეს დაემთხვა და წიგნის ფესტივალის გახსნასთან ერთად ბიბლუსმა თავისი საიუბილეო სტენდი წარმოადგინა ფესტივალზე. ჩვენ სტენდთან დაგროვებითი ბარათების გახსნა მიმდინარეობს სრულიად უფასოდ საჩუქრად ჩვენი მუდმივი მკითხველებისთვის. მონაწილეობ როგორ მესამე წელია წიგნის ფესტივალზე. Da, ჩვენ ისე ძალიან დიდი საშუალება რომ გაუზიაროთ ჩვენი წიგნები ჩვენს მომხმარებელს და ვიცით ძალიან დიდი ფასდაკლებები, თუ ფიქრობ რომ ჩვენი ეს წარმოდგენა აქ დაეხმარება მათ რომ შეიძლება ძალიან ბევრი საინტერესო წიგნი რომელიც არ იშოვება ბაზარზე. Საინტერესო ღონისძიებებია ჩემთვის პირადად, იმიტომ რომ ვეცნობით ავტორებს ახალ წიგნებს, რაც დღევანდელ დღეს სხვათაშორის ძალიან რთული არის, იმიტომ რომ ყველა ინტერნეტში არის მიმდინარე და წიგნი, ცოცხალი წიგნი მაინც სხვა ემოციას იძლევა ნამდვილად. Dreptul mizerilor marocurți, tavar scena de asemenea, cam un semn lobist în defens, un rabiskit, hopsat supra suhes. Este o pirvelit, avi, cum de vizit în nebriden, cum mi se atunci ruga gustul tavar, cum mi-e bine, dacă voi voi să-ți patraze la parati, ce s-a valit romeles cu baba, mi se sape, progovos, să vorbim bausul, bim mazar, da, în dide, vide, dide, bim mazar, da, ugulim bausul, că stai, că nu au gardele, vide, vide. 23-დან 26 მაისამდე წიგნის მე-15 საერთაშორისო ფესტივალზე 50-მდე ლიტერატურული ღონისძიება მთელი ქალაქის მასშტაბით ჩატარდება. დაგეგმილია შეხვედრები ლევან ბერძენიშვილთან და დათო ტურაშვილთანაც. Dacă mi-ai spus că ești aici, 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 ești კიდოლის გამოჩნდება ხოლმე და რაც კიდე უფრო ახარებს. დაგეგმილია ბევრი საინტერესო ღონისძიება, როგორც ექსპოს ტერიტორიაზე, ასევე ექსპოს ბარეთაც. წელს განსხვავებულია ფესტივალი ამ თვეში, რომ გავედით ექსპოდან და ქალაქში სხვადასხვა ლიტერატურულ სალონებში გვაქვს დაგეგმილი სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები. Თბილისის წიგნის მე-15 საერთაშორისო ფესტივალი 26 მაისს თანამედროვე ქართული პოეტების მონაწილეობით პოეზიის ღამით დაიხურება.